მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი დღის პროგნოზები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ხუთშაბათი დღის პროგნოზი. მოდით ვნახოთ აბა რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის, როგორი იქნება ხუთშაბათი დღე. როგორი იქნება ხუთშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში. განვიხილავთ ცალკეულ თემებს: პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნეს, ფინანსები, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. ხუთშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი როგორ ასრულდება. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი: ხუთშაბათი დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს აბა პირად ურთიერთობას ხუთშაბათ დღეს. ნაბიჯების გადმოდგმა ჩანს ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან, ან შეიძლება ეს იყოს რაღაც ახალი ნაცნობობა, რაღაც ახალი, ან შეიძლება განახლება ურთიერთობის, რაღაც პაუზის შემდგომი შეხვედრა. მისი ნაბიჯები ჩანს ხუთშაბათ დღეს. აი ნახეთ თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, თქვენ ორნი, რომელიც აქამდე ერთმანეთს აგვირდებოდით, შორიდან შეიძლება სოციალურ ქსელში ჰქონდათ მიწერ-მოწერა, მაგრამ შეხვედრა არ ქონიათ. აი ნახეთ, ეს არის ხუთშაბათი დღის პროგნოზი პირველი ვარიანტისთვის: შეხვედრა და დიდი პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების, ამ ურთიერთობის გაგრძელების. არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახებით გაგრძელდეს და აი ესეთნაირად დაოჯახებაც მოხდეს აი ამ ურთიერთობიდან, ურთიერთობაში უფრო სწორად. ხო, აი ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას ხუთშაბათი დღისთვის. ეხლა ვნახოთ: კარიერა, ბიზნესი, წარმატება. კარიერა, ბიზნესი, წარმატება, ვნახოთ ჩვენ ეხლა. ხუთშაბათ დღეს როგორ ხედავს აბა კარიერა, ბიზნესი, წარმატება. გაიგებთ ინფორმაციას, რომელიც ძალიან გაგახარებთ. ძალიან. ეს არის თქვენი მოლოდინი, თქვენ ელოდებოდით ამ ინფორმაციას და ეს ინფორმაცია დადგება დრო, რომ მოვა თქვენამდე. ეს ეხება თქვენს ფინანსებს, თქვენს საქმიანობას, შეიძლება ახალი სამსახურის დაწყებაც, რომელიც შეიძლება ითქვას აი რაღაცა ბედნიერება ისე შემოიჭრება თქვენ ცხოვრებაში. თქვენ იმსახურებთ კარგ სამსახურს, კარგ საქმიანობას, კარგ შემოსავალს, რამდენადაც თქვენ გაქვთ შესაბამისი ცოდნა, ენერგია და აი ამისი სურვილი, რომ ქონდეთ კარგი სამსახური. ეს რაც შეეხება ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. მოდით ახლა ვნახოთ ჯანმრთელობა. ხუთშაბათ დღეს როგორ ხედავს ჯანმრთელობას. ტარო როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას ხუთშაბათ დღისთვის. როგორ ხედავს ჯანმრთელობა ხუთშაბათი დღისთვის. ნახოთ აბა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა არის რაღაცა პრობლემა, ემოციური პრობლემა, უფრო ნერვული, ემოციური, სტრესული პრობლემა, რაც არის დაკავშირებული თქვენს პირად ურთიერთობასთან. და ნუ ნერვიულობთ, შემოკარგო, ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი კარგად განვითარდება, ისე როგორც თქვენ გინდათ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა შვიდიანი გული. ნახეთ, შვიდიანი გული და თან ძალიან ისეთი დიდი სიხარული და დიდი კმაყოფილება ჩანს თქვენი. ეს ეხება თქვენს ჯანმრთელობას, სადაც ჩანს თქვენი ემოციური ფონი. და ეს ემოციური ფონი დაკავშირებულია თქვენს ფიქრებთან, თქვენს მიდგომასთან, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შემდეგ და ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის. ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი.
ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი ვნახოთაბა თქვენ რასაც გეგმავთ ხუთშაბათ დღეს ნახოთ როგორ გამოიყურება ეს ჩანაფიქრი რაღაცა ინფორმაცია რომელიც არის დახურული ხუთშაბათ დღეს ეს ამბავი ბოლომდე ესე იგი როგორ სიტუაცია ცით გაუხსნელია ეს ამბავი და ხუთშაბათ დღეს კიდევ ბოლომდე კიდევ არ იქნება დასრულებული ბოლომდე კიდევ ვერ მიაღწევთ აი როგორ გითხრათ ბოლომდე არ არის რაღაცა საშუალო დონეზია ეს მიღწევადი აი ეს თქვენი ჩანაფიქრი აბა ნახოთ აი აგე აი ესეთ ესეთი სიტუაცია სიფრთხილე გამოიჩინეთ პირიქით აქეთ გაფრთხილებთ თქვენ დარო რომ გამოიჩინოთ სიფრთხილე ხუთშაბათ დღეს თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით დღის გზაზე თქვენი ჩანაფიქრი ფრთხილად იყავით თქვენს ჩანაფიქრთან სიფრთხილე დაიცავით და მოდით აბა ვნახოთ როგორ შეიძლება განვითარდეს ეს ჩანაფიქრი იცით რა არის? აი ხუთშაბათ დღეს ასე ჩანს რაღაცნაირად სიფრთხილე გამოიჩინეთ, მაგრამ ისე განვითარება ცუდად არ ჩანს, განვითარება. Ну, მოკლედ მოვლენებს არ გადავახტებ მე ახლა, დანარჩენი თქვენ იცით. Და მოდით ახლა მეორე ვარიანტი, პირადი ურთიერთობა. მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობა ვნახოთ, როგორ გამოიყურება პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი, ეს არის ურთიერთობის განახლება, ჩანს ფრიად კარგი შეხვედრა, ძალიან სასიხარულო. რაღაც მთავრდება თქვენს ურთიერთობაში, შეიძლება კონფლიქტი, კონფლიქტს ესმევა წერტილი, აი ამ პიროვნებასთან ამოვიდა ვალეტი. და ამოვიდა რვიანების ხმლები. ესე იგი, სულ თავდება თქვენს შორის აი ეს რაღაც უსიამოვნო ურთიერთობა და აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არის ძალიან კარგი. აი ნახეთ და აქ არის კიდევ ესეთი გამაფრთხილებელი არკანი, რომ მაინც და მაინც ნუ გათამამდებით, იმიტომ რომ შეიძლება დაგარგოთ ეს ადამიანი. ძალიან ნუ შეუთამამდებით, გაუფრთხილდით, უფრთხილდით. აი ესეთი რჩევა აქვს ტაროს თქვენთვის, ხუთშაბათი დღისთვის პირადი ურთიერთობა. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ხუთშაბათი დღე, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ხუთშაბათ დღეს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები დაკავშირებულია ფინანსებთან მართლაც ამბავი, რომელიც მოაქვს ადამიანს, მაგრამ ამ ადამიანს მეზამეც არენდოთ. თითქოს ძალიან გაზონასტურებული ჩანს, მაგრამ მის მოკლედ არენდოთ ამ ადამიანს, ან შეიძლება რაღაცა სიტუაცია შეიქმნას ხუთშაბათ დღეს ფინანსური მიმართულებით და ამ სიტუაციაში თქვენ თავს რაღაც არაკომფორტულად იგრძნობთ და ცოტა ფრთხილად იყავით. და ამოდის ესე იგი მშვიდობიანი არკანი, რომელსაც თქვენ მშვიდობიანად აღწევთ თავს, აი ამ სიტუაციას. ანუ მე ვსაუბრობ ფინანსებთან დაკავშირებით. და ამოდის კიდევ ასეთი არკანი, ეს არის ცხრიანების კვერთხი, რომ სიტუაცია, სადაც იმყოფებით თქვენ აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაცა საქმეა და თქვენ გინდათ რომ რაღაც გადადგათ ნაბიჯი და რაღაცა თავის ადგება თითქოს არ გინდათ, მაგრამ იცით რა არის, უკვე წამოწყებული გაქვთ სანახევროდ. უკვე მეტი სანახევარზე მეტი გაქვთ გაკეთებული და ამ დროს შეგიძლიათ თამამად გადადგათ ნაბიჯი. თქვენ მიაღწევთ წარმატებას. ხუთშაბათი დღის ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ ხუთშაბათი დღის ჯანმრთელობის საკითხი როგორ ხედავს. და დაგვრჩა ორი შეკითხვა: ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი ხუთშაბათ დღეს.
თქვენი ჯანმრთელობა უჩვენოთ დღეს, როგორ ხედავს თქვენი ჯანმრთელობა. რაღაცა პრობლემა ავადმყოფობის გადის თქვენგან, მშვიდობიანად და თქვენ ხართ ამასთან დაკავშირებით კმაყოფილი. აი, თქვენი კმაყოფილება ჩანს ამასთან დაკავშირებით. აი, ჩემო კარგო, შეიძლება ოჯახის წევრი, შეიძლება ოჯახის წევრი იყოს ავად და მშვიდობიანად გადის ეს პრობლემა. და სიხარული ჩანს ამასთან დაკავშირებით და კმაყოფილება. და მოდით ახლა ხუთშაბათი დღეს ჩანაფიქრი, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. და თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში ვნახოთ, როგორ ხედავთ ლენორმანი. ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღეს. ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი. ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრთან დაკავშირებით იყავით ფრთხილად, გამოიჩინეთ სიფრთხილე, ჩემო კარგო. აქ არის რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია. ენერგიების კარგვასთან არის დაკავშირებული, ნერვიულობასთან და რაც მიდის წარსულში. კი ბატონო, ძალიან კარგი, წარსულში. და ამის მერე რა ხდება ახლა? რა ხდება? მშვენივრად აღწევთ თავს თქვენ ამ სიტუაციას. მშვენივრად და აი აქ ჩანს ესეთი თქვენი კმაყოფილება. ანუ ესე იგი რა ხდება? ხუთშაბათ დღეს რაღაცა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ თქვენ, რომელშიც ძალიან არგი სიამოვნებად ყოფნა, არ მოგეწონებათ ყოფნა. მაგრამ ეს სიტუაცია ადვილად გადის რაღაცა წარსულში და ჩანს შემდეგ თქვენი განთავისუფლება. იმდენად რომ აი ამოისუნთქავთ თავისუფლად და ითვით კიდევაც რომ მე რა კარგია რომ დამეხსნა, რა კარგია რომ წავიდა, რა კარგია რომ აი ასე ადვილად მოგვარდა ეს პრობლემა. აი ასეთ სიტყვებს წარმოთქვამთ. აი ესე იყო, ესეთია ორი ვარიანტი ხუთშაბათი დღისთვის. თქვენს წინაშე იყო ლენორმანი. გამოხატეთ მადლიერება, ჩემო კარგებო. მადლიერება გამოხატეთ, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატება. ბედნიერი ხუთშაბათი დღე ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში და მიზნების ასრულების და ჩანაფიქრის ასრულების დღე ყოფილიყოს. მომავალ შეხვედრამდე.